Приходи на чама и кнева, сака то да сбомбарди и съобстане, че преди да се бича, че не се бича. Ругор му, срулия до грана. Да, да, да. Советская Пруссия сердечно приветствует вас. Საავშიდობის მეგობრებო, ეთერშია გადაცემა წითელი ზონა, გადაცემა, რომელსაც თქვენთვის რადიო თავისუფლება და საზოგადოებრივი მაუწყებელი ამზადებენ. დიახ, უკვე მესამე სეზონია ჩვენი გადაცემა გადის ეთერში და იმედია, რომ აგვისტომდე ყოველ შემთხვევაში აუცილებლად ვიქნებით ეთერში და იქნება ეს გადაცემა. გადაცემა აქედან ოკუპაციის მუზეუმიდან ტრადიციულად. და რადგანაც წითელი ზონა მაინც კინო გადაცემაა, მე ასე ვფიქრობ, გვინდა რომ დავიწყოთ კარგი კინოთი. დღეს ჩვენი გადაცემის ბოლოს მესამე ბლოკში გიჩვენებთ ბრიტანელი რეჟისორის ჯოზეფ ლოუზის ფილმს ტროცკის მკვლელობა, ფილმს, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი კინოს მოყვარულთათვის. საერთოდ უნდა გითხრათ, რომ ჯოზეფ ლოუზიც არც თუ ისე პოპულარული რეჟისორია საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ წელს მისი დაბადების 100 წლის იუბილე აღნიშნეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში კინოს მოყვარულებმა. გაიხსენეს ლოუზის საუკეთესო ფილმები და უპირველეს ყოვლისა სურათი მსახური, რომელსაც ბევრი კინოკრიტიკოსი ყველა დროისა და ხალხის საუკეთესო 10 ფილმს შორის იხსენებს. ჯოზეფ ლოუზის დაბადებიდან 100 წელი გავიდა და სულ რამდენიმე დღის წინ ასევე ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში და ამერიკაშიც, მექსიკაშიც აღნიშნეს ლევ ტროცკის დაბადების 130 წლისთავი. ასე მოხდა, რომ რუსეთის რევოლუციის ერთ-ერთი ბელადი და ჯოზეფ ლოუზი, ბრიტანელი რეჟისორი, ერთი თაობის ადამიანები არიან და მათ შეიძლება ითქვას ერთი იდეა ამოძრავებთ ლოუზისაც და ტროცკისაც ჯერა, რომ როდესაც სამყაროს ვერტიკალური დაყოფა, ეს ვერტიკალური იერარქია აღარ იარსებებს, ადამიანები თანასწორები იქნებიან, ჰორიზონტალური თანასწორობა იქნება, მაშინ 64-ს მივაღწევთ ამ ქვეყანაში. უბრალოდ ჯერა ტროცკის, მაგრამ ეჭვს გამოხატავს ჯოზეფ ლოუზი. ლოუზი ამბობს თავის ფილმებში, რომ ადამიანებს აქვთ მიდრეკილება ასეთი სამყაროს შექმნისთვის, მაგრამ ამავე დროს ადამიანებს შორის უთანასწორობა მუდმივად იარსებებს. ეს დისკუსია სამყაროს თანასწორობაზე, ადამიანების თანასწორობაზე კვლავ გრძელდება და ტროცკი კვლავ აქტუალურია მსოფლიოში. კვლავ აქტუალურია რუსეთის რევოლუციის ბელადის იდეები, კვლავ აქტუალურია პერმანენტული რევოლუციის იდეები. ეხლა დარწმუნებული ვარ, რომ როცა ამაზე საუბრობთ, ბევრ თქვენთანგანს ეღიმება და ფიქრობთ, რა დროს ტროცკია, რატომ დაიწყო წითელი ზონის ახალი სეზონი ლევ ტროცკის იუბილეთი და ჯოზეფ ლოუზის იუბილეთი. რატომ არის, რომ გარკვეული თვალსაზრისით სკეპტიკური დამოკიდებულება არის ლევ ტროცკისა და ტროცკიზმის მიმართ, მაშინ როდესაც ტროცკი სულ უფრო და უფრო პოპულარული ხდება ევროპაში, დასავლეთ ევროპაში და შეერთებულ შტატებშიც. აი ამ თემებზე ვისაუბრებთ დღევანდელ ჩვენს გადაცემაში, ჩვენი გადაცემის სტუმართან, ფილოსოფოს გიორგი მაისურაძესთან ერთად, ხოლო გადაცემის პირველ ბლოკში გაგახსენებთ ლევ ტროცკის ბიოგრაფიის ერთ ფრაგმენტს პატარა სიუჟეტით, რომელიც მე თქვენთვის მოვამზადე. ეთერშია გადაცემა წითელი ზონა. ეს უძრაობის ხანის ერთი ჩვეულებრივი ფილმია. უძრაობის ხანის კინოსთვის ტიპიური სახელწოდებით „გიყვარდეს ადამიანი“. ფილმის ავტორი სერგეი გერასიმოვი იმით იყო ცნობილი, სწორედ რომ თავისი მოწაფეებისგან მოითხოვდა. გამიჯნეთ ერთმანეთისგან ადამიანი, პატარა ასოთი და ადამიანი დიდი ასოთი. ჩელავექს ბალშოი ბუკ. გერასიმოვმა, როგორც კრემლთან დაახლოებულმა რეჟისორმა, ადვილად იმოგზაურა მექსიკაში და ისე აღფრთოვანდა ამ ქვეყნით, რომ იქ გადაღებული კადრები ჩართო ფილმში „გიყვარდეს ადამიანი“. ჩართო ხელოვანი, რომელიც ამ დიდი ასოთი ადამიანებს ხატავდა. დიდ მონუმენტურ სტილს ამკვიდრებდა სიკეიროს. А вот это Христос. Тут любопытная история.
ახლა ყובה ვატიკანმა მსოფლიოს 10 პროგრესულ მხატვარს ქრისტეს გამოსახულება დაუკვეთა. სიკეიროსმა დახატა და ვატიკანს გაუგზავნა წარწერითო. რას მიაღწია შენი სწავლებით ამ 2000 წლის განმავლობაში? იცინია. კრემთან დაახლოებულმა ინტელიგენტებმა იცია, მხატვრები, არქიტექტორების ხედა, რომ სიკეიროსი კომუნისტია. თუმცა საეჭოა იცოდნენ, რომ ეს დიდი ადამიანების მოყვარული მონუმენტალისტი ადამიანის კვლელობაშია გარემული. Mis amigos, que te va. Hay momentos en que quisiera. დიახ, რევოლუციონერ ლევ ტროცკის კვლელობაში. ქსნებარე სტალინელი უშუალო ორგანიზატორია რუსული რევოლუციის ბელადზე განხორციელებული პირველი თავდასხმისა. ამისათვის იგი დააპატიმრეს, თუმცა ერთ წელიწადში მექსიკის პრეზიდენტის ბრძანებით გაანთავისუფლეს. 1957 წელს სიკეიროსი წერდა, რომ ამაყობს, რომ ტროცკის თავდასხმა განახორციელა. 30 წლის შემდეგ იგი შეარბილებს ნათქვამს. იტყვის, რომ ნანობს, თუმცა მიიჩნევს, რომ ლევ ტროცკი, იგივე ბრონშტეინი, პირველი იყო, რომელმაც კომუნისტური იდეის დისკრედიტაცია მოახერხა. ეს ქალბატონი ცხადოარია. ფრიდა კალომაც გარკვეული როლი ითამაშა ტროცკის ცხოვრებაში, მაგრამ სიკეიროსისგან განსხვავებით ფრიდა დიეგო რიბერასთან ერთად პირიქით ყველანაირად ხელს უწყობდა მას. ფრიდა ჯერ მექსიკას, შემდეგ მსოფლიოს უმტკიცებდა, რომ ტროცკი სტალინის ალტერნატივაა, რომ ტროცკი პირველი იყო, ვინც აღიარა, რომ სტალინმა რევოლუცია მხოლოდ ძალაუფლებისთვის ბრძოლაში გამოიყენა. Tengo miedo de buscarte y de encontrarte. ფრიდას განსაკუთრებით ტროცკისის თეზისი მოსწონდა, რომელიც ამბობდა, სოციალისტურმა რევოლუციამ ახალი ადამიანი უნდა შექმნას. პროლეტარიატმა ძალაუფლება ხელში უნდა აიღოს, რათა სამუდამოდ მოუღოს ბოლო კლასობრივ კულტურას და დაუბრუნოს კულტურას საკაცობრიო მნიშვნელობაო. ტროცკი ფრიდას, რიბერას ცოლის ერთადერთი საყვარელი მამაკაცი იყო. მისი მკვლელობა შოკი აღმოჩნდა ფრიდასთვის, რომელმაც დაიფიცა, რომ პირადად გამოიძიებდა ამ საქმეს, მაგრამ ვერ შეძლო. პრინციპში ტროცკის მკვლელობა დიდი ხნით ადრე მომზადდა. რევოლუციამდე რამდენჯერმე იყო გადასახლებაში, მაგრამ გადარჩა. რევოლუციის გამარჯვების შემდეგ ფაქტიურად პირადად ედგა სათავეში წითელ არმიას სამოქალაქო ომის დროს. სტალინს ტროცკი ჯერ კიდევ ცარიცინის დაცვის დღეებიდან სძულდა. 1926 წელს სტალინმა მოახერხა და გარიცხა იგი პოლიტბიუროდან. 1929 წელს კი საბჭოთა კავშირიდან გააძევა. არც ერთმა ქვეყანამ არ მისცა მას თავშესაფარი, რადგან საბჭოთა კავშირთან ურთიერთობის გაუარესების ყველა შეშინდა. ბოლოს ისევ ფრიდა კალოსა და რიბერას დახმარებით მექსიკაში მიაგნო თავშესაფარს. სიკეიროსის წარუმატებელი ოპერაცია პირადად ბერიას ბრძანებით ახალი ოპერაციით უნდა შეცვლილიყო. 1940 წლის 20 აგვისტოს ნკვდ-ს აგენტი რამონ მერკადერი, მას შემდეგ რაც ტროცკის მეგობრების ნდობას მოიპოვებს, შეიჭრება მის ბინაში და კლავს მას ყინულის სატეხით. Paloma negra, paloma negra, donde donde andará. მანამდე დახვრიტეს ტროცკის საბჭოთა კავშირში დარჩენილი შვილები. მისმა ქალიშვილმა პირველი ქორწინებიდან თავი მოიკლა. თავს დაესხნენ და მოკლეს ისინი, ვინც დასავლეთში მოახერხა გაქცევა. სტალინის ბრძანებით ამ სამყაროში არაფერი უნდა დარჩენილიყო, რაც ლევ ტროცკის იდეების დამკვიდრებას შეუწყობდა ხელს. არავითარი მსოფლიო რევოლუციის იდეა, არავითარი თანასწორობის იდეა, მსოფლიო მოქალაქის იდეა და დიდი ადამიანის, ესე იგი ადამიანის ღმერთის, ჩილავექს ბალშოი ბუკვე ამის მიმართ აუცილებელი ირონია. ხოდა ესენი საბჭოთა ინტელიგენცია აღფრთოვანებულები რომ შესცქერიან ლევ ტროცკის მტრის სიკეიროსის სტილოებს, კიდევ დიდხანს იარსებებენ ვერტიკალურ სივრცეში, უძლეველი კერპის მოთხოვნით. ხო, სიკეიროსმა დასცინა ქრისტიანობას, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, დასცინა მხოლოდ იმიტომ, რომ სტალინისტებისთვის თავად ქრისტიანობა აღმოჩნდა მთავარი კონკურენტი მსოფლიო იდეოლოგიურ ბაზარზე.
ყველა ვინც გაბედავდა და ითხოვდა სტალინიზმი ბიზანტიურ რელიგიური იდეების უბრალო ჩანაცვლებაა და არა სოციალიზმიო, უნდა განადგურებულიყო. ასე გადაიქცა სოციალიზმი ერთნაირობის, უსახობის იდეოლოგიად, რომელსაც ზევიდან мама Белади აკონტროლებდა. Да тут много чего есть. Вот коробочка специально. Ай архитекторების симпოზიუმისთვის ფილმი მაქვს. Мультипликаторებმა მოამზადეს ამბობს მექსიკიდან ჩამოსული გერასიმოვის გმირი. Готика, ренессанс. Гутори ხელოვნება, რენესანსი, ბაროკო. არქიტექტურული დაძაბულობა იზრდება. განიერი მაღალი. Такой высоты. Эй, тварь, не дымай, чего хочешь, применяй. И обидели зодчие одной бюджетной проектной организации. Эрт сабюджето сапроекто организациис архитекторებს ეწინათ, რა გამოდის, იმათ შეუძლიათ და ჩვენ არაო. Мы уже საუკუნეში ტექნიკა წყვეც ყველაფერსო. Рой барен монументальный кем эпоху отражай. Эй, давай, не дымай, все эпохи обдирай. Эй, давай, не дымай, все эпохи обдирай. Увы, так бывает всегда, когда искусство требует. Асе хтеба ყოველთვის, როცა ხელოვნება ძალიან დიდ, მეტისმეტად დიდ მსხვერპლს მოითხოვს. Помни, нет другого пути. Если больно, и если не больно, упрости, упрости. Не тревожь пропорции и линии. Нам божественно мне по пути. Штукатурку, гранит, алюминий. Упрости, упрости. А когда же когда упростишься, на творенье свое погляди. И скажи ты искусству чуть слышно. Ах, прости, ради Господа, прости. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენი გადაცემა წითელი ზონა გრძელდება. ეს არის პირველი გადაცემა ამ სეზონზე და მოხდა ისე, რომ ამ გადაცემას ვიწყებთ ვუძღვნით ადამიანს, რომლის მიმართ არსებობს უამრავი, რა ვიცი, აკვიატებული აზრი საქართველოში, არა მარტო საქართველოში, აზრები, რომელიც დამკვიდრებულია სწორედ საბჭოთა პერიოდში, ალბათ მას მერე, რაც სტალინი მოვიდა კრემლის სათავეში. თუმცა ალბათ ჩემი სტუმარი გიორგი მაისურაძე, ფილოსოფოსი გიორგი მაისურაძე გამისწორებს, თუ ვცდები, მაგრამ სანამ გამისწორებდეს, მე მინდა გიორგის თხოვო, რომ იქნებ სწორედ აი ამ სტერეოტიპებით დავეწყოთ, მოკლედ დავაკმაყოფილოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი იმ ტელემაყურებლის მოთხოვნა, რომელიც ახლა დარწმუნებული ვარ, ირონიით გვიყურებს და ეღიმება, რომ რა დროს ტროცკია. აი რომელი სტერეოტიპებია ასე ვთქვათ ყველაზე უფრო გავრცელებული ტროცკისთან დაკავშირებით და ალბათ ვინ არის ავტორი ამ სტერეოტიპებს? Ну, албат პირველ რიგში ქართული მაყურებლისათვის ყველაზე ცნობილი стереოტიპი და მოგონილი შეთხზულის ზღაპარი იქნება, რომ ტროცკის ძულდა ქართველები და კი, ეს ხათაშვილის ქართული სტალინისტების საყვარელი ჭორია, რომ მან შეურაცხყოფა მიაყენა ქართველ ერს და ამის გამო იყო, რომ შემდგომ სტალინმა დაიწყო ესეთი ქართული ნაციონალისტური იდეების გამოსახვა. ეს არის აბსოლუტური ტყუილი, არაფერი საერთო ამას ჭეშმარიტებასთან არ აქვს. ჯერ პირველ მოდი გაგაცყვეტინებ, რომ მე შემა დამავიწყდეს, მართლა საინტერესო არის ეს მოსაზრება, პირველად გავიგე, მაგრამ ამავე დროს მე მაქვს წაკითხული, რომ კოტე მიქაბერიძის ფილმი ჩემი ბებია, რომელიც იყო აგრძალული, ძალიან ბევრი ამბობს, რომ ფილმის აგრძალვის ერთ-ერთი მიზეზი, არ ვიცი დოკუმენტურად თუ არსებობს ეს, მაგრამ მე ნამდვილად ვიცი, რომ იყო ის, რომ ფილმის ავტორი ქადაგებს ტროცკიზმს. ანუ თუ ვისაც ახსოვს ეს სურათი, თუ გახსოვს კარგად, კოტე მიქაბერიძის ეს ფილმი გენიალური ფილმი, მართლა არის ბიუროკრატული სისტემის წინააღმდეგ და საუბარია იმაზე, რომ სოციალური თანასწორობა ვერ მოხდება, თუ იქნება ეს ბიუროკრატული მანქანა, რომელიც უნდა დაინგრეს და რომლის შექმნის ნიშნები უკვე ჩნდებოდა 20-იანი წლების მეორე ნახევარში. რამდენადაც ვიცი, ეს სწორედ ტროცკის იდეა არის, ხო? თავარი ბოროტება მოდის სწორედ აი ბიუროკრატიული სისტემიდან. Да, схочешь, Сталинის ადმი პირველი კრიტიკა ტროცკისგან, რომელიც ამოვიდა, იყო სწორედ ის, რომ სტალინი ცდილობს ბიუროკრატიზაციას
საბჭოთა სისტემის და საბჭოთა სახელმწიფოს. ესე იგი ეს ქართული ისე საქართველოს დაუბრუნდეთ, ხო? ესე იგი აი ამავე დროს ამ დროს გვაქვს ჩვენ ესეთი ფილმი, როგორც არის კოტე მიქაბერძის ჩემი ბებია, რომელიც არის აი შეიძლება ითქვას აი ამ მითს, რომელიც არსებობდა ანგრევს, მაგრამ კიდევ რას ამობენ ქართველები? აი ეს მთავარი ის არის, რომ მან შეურაცხყოფა მიაყენა ქართულ ერს. ახლა მე უბრალოდ ამაზე პირველ რიგში გავცემდი პასუხს, ვისაც წაუკითხავ სტროცკის ორტომეულის უზარმაზარი მონოგრაფია სტალინზე, დასაწყისშივე სტროცკი საქართველოსზე ლაპარაკობს გეგონებად ქართველი ნაციონალისტი. ამაღლებულ ტონში და იძახის, რომ ეს არის კულტურა, რომლის იდეა და ჯერ საკმარისად დაფასებული და შესწავლილი არ არის. და სხვა შორის ძალიან საინტერესო პასაჟი მოსდევს ამ თეზას, რომ სტალინი არანაირად არ არის პროდუქტი ქართული კულტურის. არამედ სტალინი არის პროდუქტი იმ სისასტიკის და იმ სიმხეცის, რომელიც ქართულ კულტურას და საქართველოს ისტორიას მიაყენა თემურლენგმა. აი ამ ტრამვიდან, ამ სიმხეციდან ამოიზარდა ის ფენომენი, რასაც სტალინი ქვია. ესე საინტერესო, რატო უნდა მოწონებოდა ტროცკის ქართული კულტურა? აი ძალიან უცნაურია, შეიძლება ბევრი რაღაცა. ანუ მისი მოსაზრებები მაინტერესებს, რო უთხრამთ მაყურებელს კულტურის შესახებ, იმიტომ რომ ის ძალიან ბევრს წერდა, ხო, ლიტერატურაზე, კულტურაზე ჯერ 24 წლიდან დაწყებული, ხო? მეც რაღაცები ვიცი, მაგრამ მაინტერესებს ჯერ აი შეიძლება ასეთქვი მაყურებელს, აი რა იყო ასე ვთქვათ, როგორი კულტურა მოწონდა მას? ტროცკისთვის არ არსებობს ნაციონალიზმი, ეს კატეგორიულად უპირისპირდება ნაციონალიზმის და სეპარატიზმის ნებისმიერ გამოვლინებას. შესაბამისად, საქართველოს ალბათ შეგვიძლია ვივარაუდოთ, იყო იმ ტიპის კულტურა, სადაც არ არსებობდა ესეთი რაღაც ერთი ეთნიკური ჯგუფის დომინირება და ჰეგემონია სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებზე. საქართველოს ყოველთვის იყო მრავალკულტურული, მრავალეთნიკური ქვეყანა და ეს წარმოადგენდა ყოველთვის მის სახეს. სხვა შორის იმ დროს ზუსტად 20 წლებში პირველი დისკუსიები ქართული კულტურის დახასიათების კლასიფიკაციის შესახებ ყოველთვის ხაზი ესმებოდა იმას, რომ საქართველოს არის ორნამენტი, რომელიც შედგება აღმოსავლურის, დასავლურის ნარევისაგან. ამდენად ეს ბუნებრივია, რომ მისთვის მომხიბვლელი უნდა ყოფილიყო. ძალიან საინტერესო აზრია, იმიტომ რომ მემარცხენეებს და მით უმეტეს რადიკალურ მემარცხენეებს ძალიან ხშირად ადანაშაულებენ ესეთ სუიციდურ კომპლექსში და თანატოსის კულტში და ალბათ კაგიგია ესეთი ანარქიის სიყვარულის და ქაოსის სიყვარულში ჩანს თითქოს ეს თანატოსის კულტი. მემარჯვენეები ხშირად ამობენ ხოლმე, ხო? ამ დროს აი პირველივე ნაშრომები რო წავიკითხოთ ტროცკის, არის ესეთი სიცოცხლის საოცარი სიყვარული და მე ასე მგონია, რომ საქართველოში მას ხიბლავდა არა მარტო ეს კულტურული მრავალფეროვნება, არამედ ჩემი აზრით სწორედ ეს სიცოცხლის სიყვარული, ასე დავარქვათ პირდაპირ, ხო? და არა ეს რაღაც კულტის სიკვდილისა, ხო? იმიტომ რომ მე მინდა გავახსენო მაყურებელს და შენც, რომ სწორედ ტროცკიზმის იდეებით რაღაც 1924 წელს ახალგაზრდები გამოვიდნენ, მე ვიცი რომ ნახევრად გაშიშულდნენ და იყო ესეთი მოძრაობა დალოი სტრიტ, არ ვიცი იცი თუ არა შენ, როდესაც გამოვიდნენ, გადაწყვეტეს რომ ჯერ ტრამვაიში ასულიყვნენ, ნუ არამთლიანად შიშვლები, არამედ როგორც თვითონ ამბობდნენ, ჯერ ნიფხვებით დავიწყოთო და მერე გავშიშულდეთო, რადგანაც ჩაცმა მათი აზრით ეს იყო გადმონაშთი, ესე იგი დასაცმელი იყო გადმონაშთი და არაბუნებრივი. და ძალიან საინტერესოა და ბევრი ამბობს, რომ მათ უკან იდგა ტროცკი სწორედ ამ მოძრაობაში და ბევრი ამბობს, რომ მაშინ კრემლი დაიბნა, იმიტომ რომ ერთი მხრივ ჯერ კიდევ ენგელსი ამბობდა, ხო, რომ თავისუფალი სიყვარული ეს არის ნებისმიერი რევოლუციის ატრიბუტი. ამიტომ ეს ჩვეულებრივი ამბავს. რა უნდა ეთქვათ, რომ ეს იყო რაღაც გადმონაშთი, ამას ვერ იტყოდნენ. და როგორ უნდა აეხსნათ საზოგადოებისთვის, თუ რა ხდება, ვინ არიან ეს გაშიშვლებული ადამიანები და მაშინ უთქვამთ, რომ ქალაქში ჰაერი არის ჭუჭყიანი და აზიანებს ეს ადამიანის მოქმედებს ადამიანის ჯანმრთელობაზე, ამიტომაც არ ღირს შიშველი სიარული. ანუ აი ასეთ თავისუფლებას ქადაგებდა, ეს დაიწყო ჯერ კიდევ 20-იან წლების დასაწყისში. ტროცკის იდეები თვითონ რა თქმა უნდა ეს არის, აი მე უფრო აქცენტს გავაკეთებდი სწორედ სიცოცხლის იდეაზე, რომ არსებობს ირგვლივ გარემოში გარკვეული ძალები, იქნება ეს კლასობრივი ფენომენები, სოციალური ურთიერთობის ფორმები, რომლებიც სწორედ სიცოცხლის ჩახშობისკენ არის მიმართული. და ტროცკი როგორც თეორეტიკოსი ლაპარაკობს ყოველთვის იმაზე, როგორ უნდა მიეცეს სიცოცხლეს და შესაბამისად ადამიანის სურვილებს, მათი ჩახშობა კი არ უნდა მოხდეს, არამედ მაქსიმალურად ხელი შეეწყოს მათ განვითარებას. ხო, მე მახსოვს ერთხელ შენაჩვენე აბრამ რომის ფილმი. სტროგიუნეშა, ოლეშას მოთხრობის მიხედვით. აი მახსოვს იქ ერთი ფრაზა, რომელიც გამჭოლად მიყვება ამ ფილმს. არ უნდა ჩავახშო ჩვენი სურვილები. და ეს იმას არნიშნავს, რომ რაღაცა მართლა ესეთი ქაოტური ფორმა მივცეთ, არამედ
საზოგადოება უნდა აიგოს ისეთი, სადაც ადამიანს თავისი სურვილების რეალიზების მაქსიმალური საშუალება და თავისუფლება ექნება. ეხლა რა უნდა უთხრა შენ, როგორ უნდა უპასუხო თქვათ მემარჯვენეებს, რომლებიც ასაბუთებენ თითქოს იმას, რომ ადამიანი არ არის დახვეწილი არსება, ადამიანი არ არის სრული არსება, რომ შური, გაუმაძღრობა, რა ვიცი კიდევ აგრესია ეს ჩადებული ადამიანის ბუნებაში და ამას ვერ მემარჯვენეები თავიანთ პრობლემების პროექცირებას ახდენენ საუკუნეების განმავლობაში, თავს გვახვევენ თავიანთ შეზღუდულობას, თავიანთ დაკონსერვებულ აზროვნებას, თავიანთ მეწვლილმანეობას და შიშებს, რაც თავარია, შიშებს, რომ ვაიმე რაღაცა არ შეიცვალოს, არ დაგვექცეს ჩვენი მათივე შეთხზული ტრადიციები, მათივე გამოგონილი შეზღუდულობები, რეპრესიული აზროვნება და ასე შემდეგ. და მაინც ტროცკი მემარჯვენეების პრობლემა. ხო, გასაგებია, რომ ტროცკის სახელი უკავშირდება ამ რეპრესიების. აი, მან კი აუცილებელი ალბათ განმარტება, საჭირო თქვენგან ბატონო გიორგი. ტროცკის სახელი უკავშირდება წითელ ტერორს. ეხა აქ ხაზი უნდა გაესვას ერთხელ. წითელი ტერორი მან გამოიყენა სამოქალაქო ომის დროს. სამოქალაქო ომის დამთავრების თანავე იგი გამოდის კატეგორიული წინააღმდეგი ძალადობის გამოყენებისა. აი ეს აუცილებელია ითქვას. გიორგი, მაშინ მოდი ცოტა ოდნავ გადმოვიდეთ თქო დღევანდელ საქართველოში და უნდა გაუგოთ მაშინ იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ ძალით შეიძლება საქართველოსში დემოკრატიის დამყარება. შეიძლება ითქვას, რომ მათი ოპონენტები, ანუ დღევანდელი ხელისუფლების ოპონენტები, ხშირად ამბობენ, რომ ესენი არიან ნეობოლშევიკები, ესენი არიან ტროცკისტები, მე ესეც გამიგია, რადგანაც დემოკრატიას, ესე ლიბერალურ ღირებულებებს ამკვიდრებენ ძალით, ამკვიდრებენ ტერორით და ნუ რა, იგივე გააკეთეს ბოლშევიკებმაც. სწორედ ტროცკის იდეა აი ახალი ადამიანის შექმნისა, რომელიც ჩემს აზრით მის ნაზრებში ყველაზე საინტერესო და მიმზიდველია, არანაირად არ გულისხმობს ადამიანზე ძალადობას. იქნება ეს ფიზიკური ძალადობა თუ რეპრესიული. ტერორი გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ სამოქალაქო ომის დროს. სამოქალაქო ომის დამთავრების შემდეგ არავითარ ტერორზე ტროცკის და საუბარი არ არის. პირიქით ის გამოდის, უნდა შეწყდეს რეპრესიები და სასტიკად აკრიტიკებს სწორედ სტალინის და მისი მიმდევრების პოლიტიკას, რომლებიც ცდილობენ ტერორის მეშვეობით და რეპრესიების მეშვეობით დაამყარონ, მოახვიონ თავს ხალხს გარკვეული ახალი სისტემა. აი სხვა შორის იყო 1921 წელს პირველი დისკუსია, დამთავრდა სამოქალაქო ომი, მოვიგეთ, ეხა რა ვქნათ. ლენინის იდეა იყო, რომ ნეპი ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, ანუ ადამიანებს არ შეუძლიათ ესე სწრაფად გადმოერთონ ახალ ურთიერთობებზე, ამიტომ საჭიროა ძველი ფორმებიც დაუშვათ. ანუ ესეთი პატარა ესეთი კოოპერატივები, კერძო საკუთრების მინიმალური ფორმები და ასე შემდეგ. სტალინის იდეა იყო, ვისაც არ შეუძლია, ის უნდა განადგურდეს. და ტროცკის იდეა იყო, ეს მესამე იდეა, ადამიანი უნდა გარდაქვნათ და უნდა გარდაქვნათ არა ძალადობის მეშვეობით, მისი ფსიქიკა უნდა შეიცვალოს აღზრდის მეშვეობით. და ამ შემთხვევაში იგი ხდება კარს უხსნის ფსიქოანალიზს. სხვა შორის ძალიან საინტერესო ფაქტია ეს, რომ საერთაშორისო ფსიქოანალიტიკური ინტერნაციონალი 27 წლამდე, 1927 წლამდე, ანუ ტროცკის გაძევებამდე საბჭოთა კავშირიდან 29 წელს გააძევესმა, ფინანსდება საბჭოთა კავშირის მიერ, უშუალოდ ტროცკის დაწესებულების მიერ. გააგეთოთ, ამ ზუსტად მე იქნებოდა გარესმა დაიწყებოდა კითხე ვილჰემ რაიხის შესახებაც, რომელმაც საბჭოთა კავშირში იმოგზაურა ამ პერიოდში და ის იყო სრულიად აღფრთოვანებული მას არქიტექტურაზე, აქ სწორედ აი ამ ერთად ცხოვრების იდეაზე, რომელიც დამკვიდრდა 20-იან წლების დასაწყისში, და ის არის აღფრთოვანებული ზუსტად აი ამ არქიტექტურით და მაშინ ნახა ზუსტად მან ფილმი, ისევ აბრამ რომი ვახსენეთ ჩვენ, ფილმი, რომელსაც ქვია ტრეცეა მიშანსკაა, რომელშიც ეგრეთ წოდებულ სამთა სიყვარულზე ალაპარაკი, იქ არის ეჭვი და ქმარი, ჩამოდის ქმრის მეგობარი და ნუ ეჭვიანობის ფენომენი რაღაცნაირად იხსნება და სამივე ცხოვრობს ერთად თითქოს და საუბარია იმ იდეაზე, რომ შესაძლებელია ადამიანები, ნუ აი დაახლოებით 70-იან წლების ხიპების მოძრაობას გავს ეს ყველაფერი, რომელიც რა თქმა უნდა სტალინს ეს სურათი საშინლად არ მოეწონა და შემდეგ აგრძალა კიდეც.